ოცდა ექვს მაისს საქართველოში დამოუკიდებლობის დღე აღინიშნება. ზუსტად 103 წლის წინ, 26 მაისს, თბილისში საქართველოს ეროვნულმა საბჭომ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ, რომლის დამოუკიდებლობა ევროპის წამყვანმა ქვეყნებმა ცნეს, არსებობა არასრული 3 წლის თავზე საბჭოთა რუსეთის მიერ განხორციელებული ოკუპაციის შემდეგ შეწყვიტა. საქართველომ დამოუკიდებლობის აღდგენა 70 წლის შემდეგ 1991 წლის 9 აპრილს შეძლო. დღეს ქართველი ერის უდიდესი გამორჩეული დღესასწაულია. დამოუკიდებლობის დღესასწაულსაც ჩამოქართველებო და არა მარტო შენდება დემოკრატიულ ღირებულებებზე დაფუძნებული ქვეყანა, რომლის მთავარი ფუნდამენტი ადამიანი და მისი უფლებებია. ყველას ერთად გისურვებთ ერთიან საქართველოში, ჩვენს აფას და ოს მეფთან ერთად ცხოვრებას. ნიშანდობლივია, რომ 26 მაისს ამ ისტორიულ დღეს დაიბადა საქართველოს ეროვნული გმირი, ქვეყნის ხალხალი დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი ლიდერი მერაბ კოსტავა. თითოეული ქართველისთვის მერაბ კოსტავას დაბადების დღე განსაკუთრებული თარიღია. ჩემო შეუდრეკლო ხალხო, გელოცავთ ამ ორ ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს დღესასწაულს. ღმერთმა დალოცოს საქართველო, დიდება საქართველოს, დიდება გმირებს.